მატჩის სტაბექში ასპარეზობს და როგორც წესი კარგი კომბინაცია. აბურჯანია მარჯვნივ პასი. ფლანგზე იქნება აგერ აგერის კარგი მოძრაობა და ხმარ ბრავო არის ულამაზესი გოლი არის საბა ლობჟანიძე საუცარიო მარცხენა კი ფენომენალური გოლი გაიტანა საბა ლობჟანიძემ და ცვლილებაც ესეთი უნდა ალექსანდრე შუაძემ გამოიწვა ცვლილება ნახეთ რა კარგად ითამაშა ლობჟანიძე თვითონ თავიდან შეყონდა მაგრამ შემდეგ აი თვითონ შეყონდა მაგრამ შემდეგ ისორა ბუთი და შორეულში მაგარის გარა და აფსრიალე და ბრავო ოჩა 2-1 წინ გავიდა საქართველოს ნაკრები ბრავო საოცარი გოლი ულამაზესი გოლი გაიტანა ლობჟანიძე რა ჩაახვია ბურთი წრიანში ბრავო მართლაც ეს იგი სადაც